მოგესალმებით. წარმოგიდგენთ მობილურ აპლიკაციას შინაურ ცხოველებზე. ეს მობილური აპლიკაცია შევქმენე ვისწავლოთ ცხოველების შესახებ აი ამ აპლიკაციის საფუძველზე. Learn about animals გვაქვს ატვირთული. ბევრად უფრო ვრცელი ინფორმაცია იქ მოცემული ქართულ ენაზეც არის და ინგლისურადაც, მაგრამ დიდად წარმატებული არ აღმოჩნდა მიუხედავად იმისა, რომ დავარეკლამე კიდეც და 1000-ზე მეტი გადმოწერა აქვს, მაგრამ აი ამ მარტივ აპლიკაციას, რომელსაც ჩაშლილიც არა აქვს ჯერ ცხოველების შესახებ ინფორმაცია, ბევრად მეტი მომხმარებელი ყავს რატომღაც აი ამ წუთას დღევანდელი დღის მომენტში, ვიდრე იმ ცხოველების აპლიკაციას, რომელსაც ორენოვანი ინფორმაციებიც უდევს და თან აქვს გახმოვანება და თამაშები. აი რა ვიცი, თუ თქვენც მოგწონთ ეს აპლიკაცია გადმოწერეთ და გამოიყენეთ, თუ თქვენ მუშაობთ აპლიკაციებზე, გაითვალისწინეთ, რომ ასეთი უცნაურობები შეიძლება მოხდეს. მართლა ძალიან მიხარია, რომ ჩემი აპლიკაცია რაღაცას თავისით აღწევს და რეკლამაში ერთი თეთრიც არ გადამიხდია, მაგრამ მართლა გული მწყდება მეორე აპლიკაციაზე.